Regionში ციტრუსის შეწამვლის მესამე ეტაპი დღეს დაიწყო. Სპეციალისტები მანდარინის ნარგავებს შესაბამის იხსნარით ამუშავებენ. იმ ფერმერებს, რომლებსაც აღნიშნულ პროგრამაში მონაწილეობა სურთ, შეზღუდული პასუხისმგებლობა საზოგადოება მექანიზატორის სერვის ცენტრებს უნდა მიმართონ. ფერმერებს შესაბამის იხსნარის შეძენა, რომელიც 100 ლიტრის ოდენობის სითხეში იხსნება, 8 ლარად შეუძლიათ. დღეს დაბაჩაკში ციტრუსის შეწამვლის პროცესს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ავთანდილ მესხიძე გაეცნო. მისი განმარტებით, რეგიონში ციტრუსის შესაწამვლი 26 ერთეული სპეცტექნიკა, ფერმერებს კი მათი გამოყენება ნებისმიერ დროს შეუფერხებლად შეუძლიათ. მანდარინის შეწამვლის პროგრამა მარტში დაიწყო და ნოემბერში დასრულდება. შეფეს მექანიზატორში გამოიწერე ტრაქტორი, აპარატი, რა თქმა უნდა. მეორე წამლობას ვაკეთებ უკვე, ძალიან კვახოფილი ვარ. მანდარინის ნაყოფის ფასის განსაზღვრელი არის ხარისხი. ხარისხის ერთი ძირითადი შემადგენელი კომპონენტი არის სწორი აგროტექნიკური ღონისძიება და ამ აგროტექნიკური ღონისძიების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის წამლობითი ღონისძიება. აი დღეს ზუსტად ჩვენ მონაწილეობთ ამ წამლობით პროცესში. ეს არის აგროწესებით მესამე წამლობა.